ევროპული საპროტესტო გამოსვლები გრძელდება. დღესასწაულების მიუხედავად მოქალაქეები კვლავ იკრიბებიან ქალაქის ცენტრალურ გამზირზე, მათ აქვთ უკვე გადაკეტილი რუსთაველის გამზირი, შეგვიძლია ახლა ეს კადრი ვნახოთ პირდაპირ ეთერში. ბედობა, დავიბედოთ ერთმანეთი. ასეთია დღევანდელი საპროტესტო აქციის მთავარი გზავნილი. ბედობის დღესასწაულის აღნიშვნა მოქალაქეებმა საახალწლო ღამის მსგავსად ერთად გადაწყვიტეს და მათ ახლა გადაკეტილი აქვთ სამანქანო მოძრაობა ჭანტურიას ქუჩის კვეთიდან თავისუფლების მოედნამდე არსებულ საგზაო მონაკვეთში. კვლავ საქართველოს და ევროკავშირის დროშებით, კვლავ უამრავი მოქალაქე იკრიბება ქალაქის ცენტრალურ გამზირზე, რათა გააპროტესტოს ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური ვითარება და უცვლელი მოთხოვნებით იკრიბება აქ მოსახლეობა. ამ დღეების განმავლობაში 36 დღეა ეს მოთხოვნები არის ხელახალი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება სამართლიან გარემოში და პატიმართა დაუყოვნებლივ გათავისუფლება. მოქალაქეები შეკრებილნი არიან ძირითადად მთავარი ნაძვისხის მიმდებარე ტერიტორიაზე, რომელიც პროტესტის ერთ-ერთ მთავარ სიმბოლოდ იქცა. საპროტესტო ბანერები, ასევე მთავარი გზავნილები, დაშავებულთა ფოტოსურათები არის მიტანილი საახალწლო ნაძვისხესთან და ამ ფორმითაც მოქალაქეები ცდილობენ, რომ გამოხატონ თავიანთი პროტესტი და გააჟღერონ თავიანთი გზავნილი არა მარტო ქართული ოცნებისადმი, არამედ მთელი ცივილიზებული სამყაროსთვის, რომ ისინი არ აპირებენ დანებებას და აპირებენ ბრძოლას ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. აქ შეკრებილ მოქალაქეებს შორის სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები არიან, აქციის მონაწილეებს შორის არიან სხვადასხვა ასაკის მოქალაქეები, ასევე სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, მათ შორის იურისტები და ერთ-ერთ მათგანს ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შეგვიძლია გავუსაუბროთ. ნიკა სემონიშვილი არის ახლა ჩვენთან ერთად რუსთაველის გამზირზე, რომელსაც ვთხოვთ ახლა შევაფასოთ ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური ვითარება. ნიკა, მოგესალმებით. მიუხედავად იმისა, რომ საახალწლო დღეებია და ეს დღესასწაულები, როგორც წესი, ასოცირდება სახლურ გარემოსთან, ოჯახთან ერთად გატარებასთან, ხედავთ, რომ ათასობით მოქალაქე კვლავ რუსთაველის გამზირზე იკრიბება და კვლავ იცავს ქვეყნის ევროპულ მომავალს. აი, პროცესები რომ შევაფასოთ და რა ვითარებაა, ახლა რა გამოსავალი ჩანს აი ამ პოლიტიკური კრიზისიდან. მოგესალმებით მაყურებელს მივესალმები. ეს არის ეს ადგილი, მე ვიტყოდი, არის საუკეთესო ადგილი, სადაც შეიძლება ბედობას შევხვდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა უნდა დავიბედოთ ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის ბრძოლა და ჩვენ ამას ვაკეთებთ. ჩვენ ვიბედებთ თავისუფალ დემოკრატიულ ევროპულ ქვეყანას, ევროპულ საქართველოს და ამისთვის ბრძოლა ნამდვილად ღირს. ეს ბრძოლა კიდევ დიდხანს გაგრძელდება, ამ ადამიანებს ეს ძალიან კარგად ესმით. და აქ ჩვენ ვხედავთ ორ მხარეს. ერთი, როდესაც ადამიანები, რომლებიც თანამდებობის ფულის გულისთვის სოროებში არიან შემალული და მეორე მხრივ ძლიერი თავისუფალი მენტალიტეტის მქონე ადამიანებს, რომლებიც ასეთ საოჯახო დღესაც კი ქუჩაში გარეთ ხვდებიან და იბრძვიან ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. ამიტომ მენტალიტეტში არის ძალიან დიდი განსხვავება და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ეს მენტალიტეტი განასხვავებს ამ ადამიანებს იმ ადამიანებისგან, რომლებიც ქვეყანას დემოკრატიულ და ნათელ მომავალს ართმევენ. ჩვენ მე ბოლო დღეების განმავლობაში არაერთხელ მოვისმინე, რომ ქართულმა ოცნებამ მიუხედავად აი ყველაფრისა, მიუხედავად ბევრი წინააღმდეგობისა, გააკეთა ის, რაც მას სურდა და შედეგი რა თითქოს ხო ამ აქციებით, მაგრამ მე ვიტყოდი იმას, რომ ჩვენი მენტალიტეტი არის ისევე ძლიერი, როგორც იყო პირველ დღეს. ადამიანები, როდესაც საჭირო არის ქუჩაში გამოდიან, 31-ში და პირველში გამთენიისას ჩვენ ნახეთ უამრავი ადამიანი აი აქ შეკრებილი და ეს იყო ნამდვილად სამაყოლო მოვლენა ჩვენი ქვეყნისთვის. ადამიანებში საპროტესტო მუხტი არ განელებულა, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მეორე მხარეს ჩვენ ხედავთ იმას, რომ ქართულმა ოცნებამ გააკეთა, რაც ალბათ უნდოდა, მაგრამ რის ფასად გააკეთა ეს ყველაფერი. სამწუხაროდ მათთვის და ქვეყნისთვის ალბათ საბედნიეროდ ისინი გადავიდნენ რეჟიმში და მდგომარეობაში, როდესაც ისინი უკვე ვეღარ გაიუმჯობესებენ თავის მდგომარეობას და სანქცირების მექანიზმიდან, როდესაც ისინი დასანქცირებულები არიან, აქედან უბრალოდ ვეღარ გამოლენ. მათთვის მდგომარეობა შეიძლება მხოლოდ გაუარესდეს, მაგრამ უკეთესობისკენ ვერცერთ შემთხვევაში ვერ წავა. ნიკა სემონიშვილი იურისტი საუბრობდა ევრონიუს ჯორჯიას პირდაპირ ეთერში რუსთაველის გამზირზე საპროტესტო აქცია გაგრძელდება. ჩვენ გავაგრძელებთ მოქალაქეებთან კომუნიკაციას აქციის მონაწილეებთან. ბუნებრივია ჩვენ ამ 36 დღის განმავლობაში ვესაუბრებოდით არაერთ აქციის მონაწილეს, არაერთი საზოგადოებრივი სფეროს წარმომადგენელს, განუჩეროთ ასაკისა, ისინი აფიქსირებენ საკუთარ პოზიციას და ხას უსვენ ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის მნიშვნელობას. პირველ რიგში ქვეყნის უსაფრთხოებისგან გამომდინარე, სტაბილური განვითარებიდან გამომდინარე, ეკონომიკური წინსვლისგან გამომდინარე და
ხას უსვამენ, რომ მნიშვნელოვანია ევროინტეგრაციის პროცესი გაგრძელდეს, ასევე აფასებენ ქართული ოცნების იმ გადაწყვეტილებას, რომელმაც გამოიწვია ეს საპროტესტო აქციები. შეიძლება ითქვას, რომ მთავარი ათვლის წერტილი ამ საპროტესტო გამოსვლებისა არის არა საპარლამენტო არჩევნების შემდგომი დღეები, არამედ 28 ნოემბერი, როდესაც ქართულმა ოცნებამ მიიღო გადაწყვეტილება შეაჩეროს ევროკავშირთან მოლაპარაკებების პროცესი 2028 წლის ბოლომდე. უკვე ამის შემდგომ მოქალაქეები გამოვიდნენ ჯერ ქართული ოცნების ოფისთან, შემდგომ კი საქართველოს პარლამენტის შენობას მიმდებარე ტერიტორიაზე და ბუნებრივია ეს პროტესტი 36 დღის განმავლობაში გაგრძელდებოდა უწყვეტად. ხალხმრავალი საპროტესტო აქციებით, სხვა სფეროს წარმომადგენლები არაერთი მარშით უერთდებოდნენ ამ გამოსვლებს და შეგვიძლია ახლა ჩვენ კიდევ ერთ მოქალაქეს გავესაუბროთ პირდაპირ ეთერში აქციის მონაწილეს. მოგესალმებით. თქვენ 36 დღეა იმყოფებით საპროტესტო აქციებზე, პროევროპულ აქციებზე. მთავარი გზავნილის შესახებ რომ გითხრათ, ხედავთ რომ 2 იანვარია, ამის მიუხედავად სადღესასწაულო დღეების მიუხედავად მოქალაქეები კვლავ გამოდიან ქუჩაში, კვლავ აპროტესტებენ შექმნილ მდგომარეობას. თქვენი მთავარი სათქმელის და მთავარი მოთხოვნების შესახებაც რომ მოგვახსენოთ. დიდი მადლობა. პირველ რიგში გილოცავთ ახალ წელს, ჩვენს მაყურებელსაც ვილოცავ ახალ წელს და ვისურვებ, რომ ეს იყოს საქართველოს გამარჯვების წელი, როდესაც ჩვენ განვაგრძობთ ჩვენი ისტორიული მიზნისკენ სვლას და მოვიპოვებთ გამარჯვებას, რომ რუსეთს ამ ქვეყანაში ძალაუფლება აღარ ქონდეს. ეს არის უმნიშვნელოვანესი და ზუსტად ამიტომ გავართ აქ. აქ თავი ის კი არ არის, რომ აი სადღაც ვიღაცასთან შეერთება გვინდაზე მეტად, ეს არის ის, რომ ჩვენი თვითმყოფადობა შევინარჩუნოთ იმით, რომ პირველ რიგში რუსეთთან გარიგებაში მყოფი ადამიანები არ მართავდნენ ამ ქვეყანას და არ ატარებდნენ რუსულ ინტერესებს ამ ქვეყანაში. სწორედ ამის დასაცავად ვდგავართ აქ ყოველ დღე, მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად ახალი წლისა, მიუხედავად ბედობისა, მიუხედავად ყველაფრისა. ეს მაგალითად ჩემი აღქმით არ იყო, რომ აი ახალ წელს ხვდებით ერთადზე მეტად იყო, ერთად ვართ და აქციაზე ვართ, მიუხედავად ახალი წლისა. და ესე გაგრძელდება მანამ სანამ ჩვენ ისტორიულ მიზანს არ მივაღწევთ და მთავარ განაცხადს რაც აქ ხდება. გარდა ამისა, რაღაცა მოლოდინი ხო არსებობს ამ პროტესტის მიმართ, რომ აი ახალი წლის დღეების შემდეგ ეს პროტესტი მინაულდება და უბრალოდ თუ კი ადამიანს აქაურობის პულსაციაზე ოდნავ მაინც ხელი უდევს, მიხვდება, რომ იმხელა ტალღა არის აგორებული, იმხელა იყო პირველი მუხტი, იმდენად გულწრფელი და ეს დიდი ვიბრაცია, რომელმაც მართლა ყოველს გულში შეაღწია და იმის შემდეგ ისეთი რაღაცები მოხდა, იგივე ადამიანებზე ძალადობა, დაჭერა ადამიანების, ისეთი ადამიანების დაკავება, რომლებიც წარმოუდგენელია ის აბსურდული ბრალდებები, რასაც მათ უყენებენ. და ამ ყველაფერმა კიდე უფრო გაზარდა პროტესტი ჩვენში და იმდენად რაღაცა გვტკივა ეს ყველაფერი, რომ წარმოუდგენელია, რომ სახლში დარჩე და ამ დიდ პროტესტს შენი ძალა არ მისცე და რაღაცნაირად არ გააძლიერო ეს ყველაფერი რა და შენი აგური არ დადო მართლა მომავალი საქართველოს მშენებლობაში. ამის მჯერა და ამიტომ ვარ პრაქტიკულად ყოველდღიურად აქ და ძალიან დიდი მადლობა მინდა ყველა ადამიანს უთხრა, ვინც რაღაცნაირად თავის ენერგიას ამატებს ამ ყველაფერს, რა საოცარი სიყვარული ტრიალებს აქ და მართლა არის აქ რომ მოვდივარ, ვიუსები და ერთმანეთს მუდმივად მხარს უჭერთ, მუდმივად სიყვარულს ვუზიარებთ და არის საოცარი ერთობის შეგრძნება, რომ გულწრფელად გვჯერა, რასაც აქ ვცდილობთ და გვინდა რომ მივაღწიოთ. ჩვენ ამ მსგავს კომენტარებს გასული დღეების განმავლობაში ვისმენდით, ერთიანობის მნიშვნელობაზე საუბრობენ მოქალაქეები. აი ამ პროცესში, ამ საპროტესტო მუხტის განმავლობაში მიიჩნევენ, რომ თავს ვალდებულად მიიჩნევენ, რომ გამოდიოდნენ რუსთაველის გამზრზე ქვეყნის და ქალაქის სხვა ქუჩაში თუ ადგილას და გამოხატონ საკუთარი პროტესტი ევროპული ინტეგრაციის დასაცავად. შეგვიძლია კიდევ ერთ მოქალაქეს გავესაუბროთ აქციის მონაწილეს. თქვენც რომ შეგვიფასოთ მოვლენები და რაღაც შევაჯამოთ ასევე განვლილი 2024 წელი პოლიტიკური თვალსაზრისით, განსაკუთრებით მისი ბოლო თვეები, აი საპარლამენტო არჩევნებიდან და შემდგომი პროცესები, როგორც განვითარდა ეს იყო თუნდაც ევროინტეგრაციის პროცესის დაყოვნება, 28 ნოემბრის გადაწყვეტილებას გულისხმობდა, შემდგომ და გამოლოდინი გაქვთ 2025 წლისგან პოლიტიკური თვალსაზრისით, როგორც რიგით მოქალაქეს. გამარჯობა, ყველას მიულოცავ 25-ს დაგვებედებოდეს ერთმანეთის სიყვარული და რაც თავარია გამარჯვება დაგვებედოს. რა შემიძლია თქვა მე შარშანდილი წელი გამორჩეული იმით იყო, რომ ფეხბურთი ძალიან მიყვარდა პირდაპირ თქვა და ჩამშხამდა. შვილებთან ერთად სტადიონზე ვიყავი და
თვალცრემლიანი სიხარული თვალცრემლიანი 4 დღეში აქ დაგვაყენეს არარსებული კანონის გამო და მერე უკეთესი მოხდა და ევროპის ჩემპიონატზე რაც მოხდა ნახე და არც ის შეგვარგეს და მე მაინც ძალიან დადებითად ვიყავი განწყობილი, იმიტომ რომ არ შეიძლება ამ ყველაფრის მეტად მოთმენა და ფიქრობდი რომ ცივილური ფორმით თვითონვე ამ არჩევნებს ისე ჩაატარებდნენ რომ გადავიდოდნენ ოპოზიციაში და ჩვენს მომწიფებულ საზოგადოებას როგორც ეკადრებოდა ოპოზიციიდან გააგრძელებდნენ თავის მომავალ ასე ვთქვათ პოლიტიკურ კარიერას, მაგრამ რაც მოხდა ნახეთ თქვენ და ეს არ წერია არც ერთ ლოგიკაში, ეს არ წერია რაც თავარია ქართულ გენეტიკაში და არსებობს გენეტიკური მეხსიერება. აი ეს ლეგენდები რაც დადის და ზოგი ისტორიულ ფაქტებზე დაყრდნობით და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ალბათ არის აი ის რაც დღეს ხდება, გენეტიკური მეხსიერება, ქართველის ვაკუუმში მოქცევა არარსებული ცხოვრებაში ასეთი რამე არც მომხდარა, რაღაცა პერიოდი გადის და ქართველი მაინც სხვანაირად იღვიძებს და ჩვენ ვხედავთ რომ ყოველდღიურად ეს მტკიცდება და მე ვფიქრობ რომ თვითონვე აუცილებლად დაფიქრდებიან მართლა ლოკალური ამბავი არ არის ეს რომ მარტო ჩვენი გადასაწყვეტი იყოს გულისხმობ ჩვენ პოლიტიკოსებზე ალბათ შიშის ფაქტორია და ცოტა გლობალურად იაზროვნებენ და გასაგებია ვისი შიშიც აქვს, რისი შიშიც აქვს, მაგრამ ვიტყოდი რომ ეს ყველაფერი უნდა გადალახონ ცივილურად, რადგან ადამიანები გავიზარდეთ, თავის მithumetes თაობა გაიზარდა, აგერ ბოლო 500 წლის მანძილზე ერთადერთი თაობაა, რომელიც სრულიად დამოუკიდებელ საქართველოში დაიბადა და გაიზარდა და ჩვენ თუ კიდე შეიძლებოდა რომ რაღაცა კომუნიზმში დაბადებულებს და რაღაც პატარა პერიოდი გატარებულებს ვატყუებდნენ, ეხლა ამათ ვერაფერს ვერ მოატყუებენ. ამასთან ერთის მეცნიერულ ტექნოლოგიური პროგრესი, ამასთან ერთის წიგნიერება, ამასთან ერთის უდიდესი პატრიოტიზმი და აგერ 25 წელიწადია მღერი მე თვითონ ქართულ ხალხურ სიმღერებს და ახალგაზრდა თაობასთან მე თვითონ მწვენია ისე კარგად მღერია. და ისე იციან ქართული ბუნებრივი გეოგრაფიული გარემო ისე აქვს შესწავლილი და სადრა კენჭია და რა ეკლესია მონასტერი ზეპირად იციან და ვერ მოატყუენ. რადგან ისინი ყოველ შაბათ-კვირა ბერლინში დადიან, პარიზში დადიან და როგორც მერაბ მამარდაშვილი იტყო და ხაზები აქვს გაბმული სამტრედიიდან პარიზში და ლონდონში სიღნაღიდან და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ რომ თვითონ მალე გადააფასებენ. და ეს ყველაფერი ისე უნდა მოვინელოთ რომ ჭივილი არ ვიგრძნოთ. გადააფასებენ ამ ყველაფერს თვითონ ძალიან მალე და ველოდები მათგან ნიშანს, რადგან ამდენი ადამიანის გაწირვა არ არსებულია ქართულ რეალობაში, არც ერთ ქართველ მართველს ამდენი ქართველი არ გაუწირია და დარწმუნებული ვარ რომ ეგრეც არ გაწირავენ და მალე გადააფასონ და მალე მოგვისმინონ რა. დიდი მადლობა. თქვენ მოისმინეთ პირდაპირ ეთერში აქციის მონაწილეების კომენტარები, როგორც გითხარით, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები და ასაკის მოქალაქეები არიან შეკრებილნი რუსთაველის გამზირზე, უკვე 36 დღეა გრძელდება საპროტესტო გამოსვლები რუსთაველის გამზირზე და ასევე ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა ქალაქსა თუ რაიონში და აქციის მონაწილეებს სჯერათ და სწამთ, რომ 2025 წელი იქნება გარდამტეხი ცვლილებების წელი საქართველოს ევროპული მომავლის გზაზე და იმედოვნებენ, რომ ქვეყნის ევროინტეგრაციის შეუქცევადი პროცესი კვლავ გაგრძელდება და ქვეყანა დაბრუნდება კონსტიტუციურ ჩარჩოებში და ისინი აპირებენ საპროტესტო მუხტის გაგრძელებას მონოდრეების განმავლობაში, მანამ სანამ არ იქნება შესრულებული ორი მთავარი მიზანი. ეს არის ხელახალი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება და პატიმართა დაუყოვნებლივ გათავისუფლება იმ პირთა, რომლებიც დააკავეს საპროტესტო აქციების დაწყებისას პირველ დღეებში და მათ შორის მათ ფიზიკურადაც გაუსწორდნენ საპოლიციო ძალების წარმომადგენლები. ბუნებრივია, ევრონიუს ჯორჯია რჩება მოვლენათა ეპიცენტრში და მომდევნო დღეებშიც გაგაცნობთ, ისევე როგორც გასული საპროტესტო დღეების განმავლობაში ინფორმაციას რუსთაველის გამზირიდან პროტესტის მთავარი კერიდან. მადლობა რომ ირჩევთ ევრონიუს ჯორჯიას.